ესკოს პროფესიონალს თმის მოვლის სფეროში 30 წლიანი გამოცდილება აქვს. იგი ბრაზილიური ნედრეულით ამერიკაშია დამზადებული და თმის გასაჯანსაღებლად და აღსადგენად გამოიყენება. ეს პროდუქტი თმას მატებს ელასტიურობას, აძლევს მბზინვარე ეფექტს, არბილებს და უბრუნებს ჯამრთელ იერს. ბოტოპლექსის პროცედურა კეთდება ნოტიო, პირსახოცით შემშრალებულ თმაზე, 2-3 მმ-ის დაშორებით სკალპიდან თმის საშუალო ფენებზე. თმის სიგრძის გათვალისწინებით 3-4 ადგილას. შემდეგ თმას ხელით და სავარცხლით ვამუშავებთ, რათა ბოტოპლექსი მთელი თმის სიგრძეზე გადანაწილდეს. ამის შემდგომ კი თმას ვბანთ გამდინარე წყლით და ბოლოს ხდება თმის უთოთი დამუშავება-გასწორება.